სურა 51-11 ზარიათი ბისმილლაჰირ რაჰმანირ რაჰიმ وَالذَّارِيَاتِ ذَرْوًا فَالْحَامِلَاتِ وِقْرًا فَالْجَارِيَاتِ يُسْرًا فَالْمُقَسِّمَاتِ أَمْرًا მოწყალე და მწყალობელი ალაჰის სახელით ვფიცავ ქარს მიმომფანტავს ასევე მატარებელთ ტვირთის დამღრელთ უბრალოდ კიდევ გამნაწილებელთ საქმის ინნამა თუადუნა ლასადიკუ ვა ინნადდინა ლავაყიუ უეჭველად რაც აღგეთქვათ ჭეშმარიტება და უეჭველად განსჯის დღე აუცილებლად დადგება والسماء ذات الحبك انكم لفي قول مختلف يؤفك عنه من افك دو пицав зецас цრიულ გზებიანს უეჭველად თქვენ სიტყვათა შეუთანხმებლობაში იმყოფებით გაბრუნებული იქნება მისგან ვინც გაბრუნდა قتل الخراصون الذين هم في غمرة ساهون يسألون أيان يوم الدين განიგმირონ ცრუნი რომელიც უმეცრებაში არიან დაუდევარნი კითხულობენ როდისა განსჯის დღე يوم هم على النار يفتنون ذوقوا فتنتكم هذا الذي كنتم به تستعجلون იმ დღეს ისინი ცეცხლზე გამოიცდებიან იგემეთ თქვენი ეს გამოცდა რომელსაც ჩქარობდით ان المتقين في جنات وعيون اخذين ما اتاهم ربهم انهم كانوا قبل ذلك محسنين ღვთისმოშიშნიკი უეჭველად ბაღებში და წყაროებში იქნებიან მიმღებელნი იმისა, რაც უბოძა მათ თავიანთმა ღმერთმა. უეჭველად ისინი კეთილის მქმნელნი იყვნენ წინათ. كانوا قليلا من الليل ما يهجعون وبالأسحار هم يستغفرون ცოტას თუ წაიძინებდნენ ღამით და ალიონზე მიტევებას იაჯებოდნენ ისინი. وفي أموالهم حق للسائل والمحروم وفي الأرض آيات للموقنين وفي أنفسكم أفلا تبصرون دامت كونباشي تسيليا თხოვნელთათვის და ღატაკთათვის და დედამიწაზე სასწაულია მტკიცე მორწმუნეთათვის და თქვენ სულებში ნუ თუ არ ღაგულისხმა ყოფთ ფის სამაი რიზკუკუმ ვამა თუადუნ فورب السماء والأرض إنه لحق مثل ما أنكم تنطقون تصاتا شينا تكويني سارچوا رats آخت كمول غابت دوف پيتسا تسيسا دا كويني زغمرц ويچ ولد იგი ჭეშმარიტება
როგორც თქვენი ლაპარაკი. هل اتاك حديث ضيف ابراهيم المكرمين إذ دخلوا عليه فقالوا سلاما قال سلام قوم منكرون نو თუ არ მოგვლენია სიტყვა სტუმრების შესახებ, აკი შევიდნენ მასთან და უთხრეს სალამი მიუგო سلامي اوتخو خالخو فراغ الى اهله فجاء بعجل سمين فقربه اليهم قال الا تاكلون فاوجس منهم خيفه قالوا لا تخف وَبَشَّرُوهُ بِغُلَامٍ عَلِيمٍ შემდეგ მიაშურა ოჯახს და გამოიტანა მსუქანი ხბო. წინ დაუდო მათ და უთხრა: განა არ მიირთმევთ? მაშინ შიში ჩაუვარდა მათ გამო გულში. فأقبلت امرأته في صرة فصكت وجهها وقالت عجوز عقيم قالوا كذلك قال ربك إنه هو الحكيم العليم صدق الله العظيم მოვიდა ცოლი მისი ყვირილით სახეში იცემდა და ამბობდა უნაყოფო დედაბერი ვარ უთხრეს ასე ბრძანა შენმა ღმერთმა უეჭველად იგი ბრძენია ყოვლის მცოდნია أعوذ بالله من الشيطان الرجيم بسم الله الرحمن الرحيم قال فما خطبكم أيها المرسلون قالوا إنا أرسلنا إلى قوم مجرمين რა გაქვთ დავალებულნი, ჰეი შვამავალნო? მიუგეს: უეჭველად ჩვენ წარმოვიგზავნეთ ცოდვილ ხალხთან. ლინურსილა ალეიჰიმ ჰიჯარათან მინ ტინ მუსავამათან ინდა რაბბიკა ლილ მუსრიფინ. რათა ვაწიოთ მათ თიხის ქვები შენი ღმერთის წიახში მონიშნულ ზღვარ გადასულთათვის. فَأَخْرَجْنَا مَنْ كَانَ فِيهَا مِنَ الْمُؤْمِنِينَ فَمَا وَجَدْنَا فِيهَا غَيْرَ بَيْتٍ مِنَ الْمُسْلِمِينَ და მაშინ გამოვიყვანეთ იქიდან მორწმუნენი, ისედაც ვერ ჰპოვეთ იქ გარდა მუსლიმთა ერთი სახლისა. وَتَرَكْنَا فِيهَا آيَةً لِّلَّذِينَ يَخَافُونَ الْعَذَابَ الْأَلِيمَ და დავტოვეთ იქ სასწაულად იმათთვის, რომელთაც ეშინიათ მწარე სასჯელისა. وفي موسى إذ أرسلناه إلى فرعون بسلطان مبين და მუსას თაობაზე აკი წარგზავნეთ ფარაონთან ცხადი მტკიცებებით فتولى بركنه وقال ساحر أو مجنون فأخذناه وجنوده فنبذناهم في اليم وهو مليم მაგრამ მან ზურგი იქცია გარშემო მყოფებთან ერთად და თქვა: ჯადოქარია
ან გიჟი. ამიტომაც შევიპყარით იგი და მისი ლაშქარი და ჩავყარეთ წყალში, რამე თუ იგი გასაკიცხი იყო. وفي عاد إذ أرسلنا عليهم الريح العقيم დაადიელების თაობაზე აკი წარგზავნეთ მათზე ქარიშხალი გამაცამტვერებელი ما تذر من شيء أتت عليه إلا جعلته كالرميم وفي ثمود إذ قيل لهم تمتعوا حتى حين არაფერი დატოვა ზეთ გადაუარა აქცია ისინი როგორც ქვიშა და სემუდეველების თაობაზე აკი ეთქვა მათ ისარგებლეთ ცნობილ დრომდე فعتوا عن أمر ربهم فأخذتهم الصاعقة وهم ينظرون მაგრამ არ დამორჩილდნენ ბრძანებას თავიანთი ღმერთისას ამიტომაც შეიპყრო ისინი ელჭექმა და მხოლოდ უყურებდნენ فما استطاعوا من قيام وما كانوا منتصرين ماشين ვერ შეძლეს ფეხზე წამოდგომა და ვერ იქნენ შეწევნილნი وقوم نوح من قبل إنهم كانوا قوما فاسقين და ნუჰის ხალხი უწიმ უეჭველად ისინი იყვნენ მიამბოხე ცოდვილი ხალხი والسماء بنيناها بأيد وإنا لموسعون და ზეცს ავაგეთ ძლიერებით და უეჭველად ჩვენ ვართ გამრცობი. وَالْأَرْضَ فَرَشْنَاهَا فَنِعْمَ الْمَاهِدُونَ და მიწა გავფინეთ და რამშვენიერი გამფენი ვართ. وَمِنْ كُلِّ شَيْءٍ خَلَقْنَا زَوْجَيْنِ لَعَلَّكُمْ تَذَكَّرُونَ და ყველაფერი გავაჩინეთ წვილებად. ეგების გულის ხმა ყოთ თქვენ ფასირუ ილალლაჰ ინნი ლაკუმ მინჰუ ნაზირუმ ნუბინ მაშ იჩქარეთ ალლაჰისკენ უეჭველად მე თქვენთვის მისგან წარმოგზავნილი ცხადი შემგონებელი ვარ وَلَا تَجْعَلُوا مَعَ اللَّهِ إِلَٰهًا آخَرُ إِنِّي لَكُمْ مِنْهُ نَذِيرٌ مُّبِينٌ და არ დაიდგინოთ ალლაჰთან ერთად სხვა ღვთაება უეჭველად მე თქვენთვის მისგან წარმოგზავნილი ცხადი შემგონებელი ვარ كذلك ما أتى الذين من قبلهم من رسول إلا قالوا ساحر أو مجنون سورد آس رومل نتيقنن ماتوطين آرمي سولمات تن شوماوال تاغاني رومارت كوات جادوكاري ان جيجي أتواصوا به بل هم قوم طاغون فتول عنهم فما أنت بملوم وذكر فإن الذكرى تنفع المؤمنين نتو قولت في ساما سوان در زبن آرامس دارامس إسيني ზღვარ გადასული ხალხი არიან მაშ სახე იბრუნე მათგან უკვე შენ აღარ ხარ გასაკიცხი და შეაგონე უეჭველად შეგონება სარგებელს მოუტანს მორწმუნეთ
وَمَا خَلَقْتُ الْجِنَّ وَالْإِنْسَ إِلَّا لِيَعْبُدُونَ Da me არ გამიჩენია ჯინები და ადამიანები, თუ არა ჩემდამი თაყვანის ცემისთვის. მა ურიდუ მინჰუმ მინ რიზყინ ვამა ურიდუ ან იუტიმუნ ინალლაჰა ჰუვა რაზაკუ ზულ ყუვვათილ მათინ არ მინდა მათგან სარჩო და არც ის რომ დამაპურონ უეჭველად ალაჰია სარჩოს მომცემი და ძლევამოსილი ფაინნა ლილლაზინა ზალამუ ზანუბან მისლა ზანუბი ასჰაბიჰიმ ფალაა ისტაჯილუნ და უეჭველად იმათვის რომელთაც უსამართლობა ქმნეს მათი ხვედრი იმ ქვეყნების ბინადართა ხვედრის დარია მაშ ნუიჩქარებენ ფაველუ ლილლაზინა კაფარუ მინ იუმიჰიმუ ლაზი იუადუნ ვაი მათ რომელთაც უარყვეს თავიანთი დღე რომელიც აღეთქვათ